ინგა, აი ეგ ის გარეჯი საქართველო, აი ეგ ლოზუნგი რო იცოდეთ, აი ამ ლოზუნგზე, აი ამ ლოზუნგით გვაშანტაჟებენ. მე ვიტყოდი რომ ხალხო რო იცოდეთ, გარეჯი არის ძალიან დიდი სამონასტრო კომპლექსი და დიახ, გარეჯის რაღაც ნაწილი არ არის საქართველო. ისტორიულად კი არა, ამ წუთში არ არის საქართველო და ის უდავოდ არის აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, არც არავინ არ დაობს და ვერ შევედავებით. თუ აზერბაიჯანი ამას დაგვითმობს თავისი კეთილი ნებით, არ ვიცი რატო უნდა დაგვითმობს, ეგ იქნება მხოლოდ მათი საქმე. გარეჯის ერთი ნაწილი, რომელიც ჩვენ გვახსოვდა, რომლითაც სინამდვილეში ადამიანის არაინფორმირებულობაზე, არ მინდა სიტყვა უვიცობა ვიხმარო ზოგიერთთან, რაზე დაყნობითაც საქართველოს ხელისუფლება აპელირებს და ეგრეთ წოდებული ურაპატრიოტები, გარეჯი რაც გონია ქართული ხალხის დიდ ნაწილს, ის გარეჯი, ჩვენ რო ბავშვობაში ექსკურსიებზე დავდიოდით, ის გარეჯი ახლა საქართველოს ტერიტორიაზეა, არც ეჭვის ქვეშ არ დამდგარა და მომავალშიც იქნება საქართველოს ტერიტორიაზე, თუ ჩვენ ქართულ სახელმწიფოს გაუფრთხილდებით და თუ არ გაუფრთხილდებით ქართულ სახელმწიფოს იმ საზღვრებში, რომელ საზღვრებშიც ვართ, საზღვრები ცვალებადია რო იცოდეთ და ერთხელ და სამუდამოდ თუ მას არ უფრთხილდება მისი რეალური მეპატრონე, ხანდახან შეიძლება შეიცვალოს და სამწუხაროდ და არის და მესამე ნაწილი, არის სადავო ნაწილი. ამიტომ როდესაც ხვალ სხვათაშორის დღეს ივერი ბატონი ივერისაც ეთქობა რაღაცნაირად იძულებულია რომ აი ამ საზოგადოებრივ ანგარიში გაუწიოს და თქვა რომ დიახ გარეჯი საქართველოა და ხმალდაზე გაღმოვაჩენს ვიღაცა რომ გარეჯის რაღაც ნაწილი არ არის საქართველო თურმე, იმიტომ რომ ახლა არ არის საქართველოს ტერიტორიაზე, დღევანდელ ტერიტორიაზე და რაღამოა თურმე ვატყუებთ ხალხს. ამიტომ ერთხელ და სამუდამოდ დიახ გარეჯი საქართველოა, ურა პატრიოტულ ლოზუნგებში კი არ უნდა შევეჯიბროთ ერთმანეთს, არამედ უნდა ვთქვათ დიახ ეს არის პრობლემა, ეს არის ჩვენი ისტორიული მემკვიდრეობა, ასევე ქართველების ხელით შექმნილი, ოღონდ ეს ისტორია, დღევანდელი საქართველო არის აღიარებული იმ საზღვრებში, რა საზღვრებშიც არის და იმისთვის რომ დღევანდელი საზღვრები შევცვალოთ ჩვენ სასარგებლოდ, გვაქვს მხოლოდ ურთიერთ შეთანხმების და მოლაპარაკების ძალები. არაფერი სხვა. სწორედ ამაზე მიდის დავა.